მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალოთ ტარო ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. სამი დღის პროგნოზი. დღეს ხვალ და ზეგ. რა გიახლოვდებათ? რა მოვლენა, რა სიტუაცია? როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში? როგორ უნდა დაიცვათ თავი? რა სიტუაციებია ეს? და რას მოგიტანთ მომავალში ეს სიტუაციები. ესე იგი, მე აქ მინდა ესეთი სქემა შევადგინო. პირველი შეკითხვა. რა სიტუაცია გიახლოვდებათ? რა მოვლენა გიახლოვდებათ? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? როგორ ხედავთ? ტარო ამ სიტუაციაში ამ სიტუაციის მიმართ თქვენი მიდგომა რისი მომტანია ეს მოვლენა, აი ეს სიტუაცია, რაც უახლოვეს დღეებში გიახლოვდებათ, რას მოგიტანთ, როგორ იმოქმედებს თქვენს მომავალზე? როგორ იმოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? როგორ უნდა აიცდინოთ თავიდან? აი დაუშვათ ნეგატივი ამოვიდა, ხო? დაუშვათ ნეგატიური ინფორმაცია ამოვიდა. როგორ უნდა განეიტრალოთ აი ეს ნეგატიური სიტუაცია? როგორ უნდა დაუდგეთ? რა თქმა უნდა, თუ ნეგატივი ამოვიდა იმ შემთხვევაში, თორე ხო შეიძლება პოზიტიური სიტუაცია და ინფორმაცია ამოვიდეს, ჩვენ არ ვიცით. როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? განეიტრალება. ესე იგი, ხვდებით ხო, რომ ტაროს კარტით შესაძლებელია სიტუაციების, ვთქვათ, ნეგატივის განეიტრალებაც, იმიტომ რომ მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია, ტაროს გააჩნია დაპროგრამების უნარი. ხომ გესმით? დაპროგრამების. ლადარის პრინციპით მუშაობს. და სხვათაშორის ამ დროს ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ვინაიდან შეიძლება შემკითხველზე ამოვიდეს უარყოფითი ინფორმაცია და სწორედ ის უარყოფითი ინფორმაცია იწყებს მუშაობას შემკითხველის ცხოვრებაზე და იმ ინფორმაციით, იმ პროგრამით მიყავს მისი ცხოვრება. ხომ გესმით? ამიტომ ძალიან სიფრთხილით უნდა მოვექცეთ საერთოდ ტაროს კარტს. ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი, შეგახსენებთ, ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი. ტარო მოითხოვს თქვენგან მადლიერებას, მოფერებას, პატივისცემას, იმიტომ გთხოვთ ხოლმე, რომ მადლიერება გამოხატეთ. იმიტომ გთხოვთ ხოლმე და იმიტომ გახსენებთ ძარამარა ვიდეოს განმავლობაში, რომ გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომ ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. ხომ გესმით? ეს არის აუცილებელი პირობა ტაროსთვის და თქვენთვისაც, გესმით? იმიტომ რომ თქვენ ღებულობთ ინფორმაციას ტაროდან და ტარო ამ მადლიერებას უნდა ხედავდეს თქვენგან, რომ როიტყვენ, აი კარგად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში პოზიტიურად. შემდეგ საშიში არ არის, კიდევ გეუბნებით, საშიში არ არის იმ შემთხვევაში, თუ თქვენ აი ესე გონივრულად მიუდგებით ტაროს, გამოხატავთ მადლიერებას და გაითვალისწინებთ მის რჩევებს. ესე იგი, მეოთხე შეკითხვა იყო, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას, განეიტრალებ ამ სიტუაციის. შემდეგ, როგორი შეკითხვა შეიძლება გავსვათ? როგორი ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს აღნიშნულმა აი მოვლენამ, რომელიც თქვენკენ იჩქარის, რა ზეგავლენის
მოხდენა შეუძლია სიტუაციას, რომელიც მოდის და გიახლოვდებათ, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ. ახლავე აღნიშნულ სიტუაციას. სიტუაციას. აი ესე. და ბოლოს ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ სიტუაციების ფონზე. რა სითხოვს ტარო თქვენგან? ტაროს რჩევა. აი ესე. მე მიყვარს სქემის მიხედვით გაშლა, ეს თითქოს რაღაც უფრო დალაგებული და დავარცხნილი, აი ასეთნაირად ტაროს გაშლა, მოწესრიგებული, ასე ვთქვათ, რაღაცა თანმიმდევრობით. ესე იგი, პირველი განვათავსო ახლა პოზიციების მიხედვით და დავიწყებ გაშლას. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ უახლოესი სამი დღის პროგნოზზე. კარგი და ცუდი მოვლენები. რა ჩქარობენ თქვენკენ? რა მოდის თქვენკენ? გესმით? რა გიახლოვდებათ? მოდით აბა ვნახოთ. ტარო აქტუალურია როგორც ეხლა, ამ წუთში, ისე იქნება აქტუალური ერთ დღეში, ერთ კვირაში, ერთ წელიწადში და როცა ნახავს მნახველი. არ არის აუცილებელი და შეუძლებელიც არის, რომ აი ასე საჯარო გაშლა რეზონირდეს ყველაზე, ყველას მიმართებაში, ხომ გესმით? მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაცა ინფორმაცია წამოვიდეს ისეთი, რომ აი რაღაცა მომენტში ძალიან დაგეხმაროთ და გაგახსენდეთ ეს ტაროს ეს გაშლა, რომ აი ტაროდან ამოვიდეს ინფორმაცია და გაოცდებით პირდაპირ. იმდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ესე იგი, უახლოესი სამი დღის პროგნოზი, კარგი და ცუდი. რა მოდის თქვენკენ? რა მოიჩქარის? რა გიახლოვდებათ? დღეს ხვალ და ზეგ. დღეს ხვალ და ზეგ. ნახეთ ქვემოთ როგორი კარტი დაჯდა. სავარაუდოდ გიახლოვდებათ აი ეს ახალი ნაცნობობა, ძალიან სასურველი, ძალიან სასიამოვნო. ეს უკვე დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. მაგრამ სასიამოვნო შეხვედრა რო ჩანს, ეს ფაქტია, ამოვიდა ესეთი ინფორმაცია. კარგით. მოდით ჯერ სანამ სქემას გავშლიდე, სანამ სქემის მიხედვით გავშლიდე, ექსპრეს გაშლას ჩაგიტარებთ, ექსპრეს, უცბად. ესე იგი, დღეს ხვალ ზეგ. როგორი დღეები იქნება? დღეს ხვალ ზეგ. დღევანდელი დღე ფაქტიურად ეხლა დაიწყო, ხო? მთელი დღე წინ არის. მოდით აბა ვნახოთ, დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთვის? დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთვის? დღეს შემოკარგო ფრთხილად იყავით, მაინც და მაინც არ არის სასურველი დღე თქვენთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ კატასტროფული დღე არის. უბრალოდ უნდა გაფრთხილდეთ რაღაცა საქმის წინაშე, ვიღაც ადამიანების წინაშე, რაღაცა საზოგადოების თუ ხალხის, მოკლედ არ არის პოზიტიური ველი თქვენთან. თქვენ სირგლივ მოდით აბა როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში, ნახოთ როგორ უნდა მოიქცეთ. შვიდათ, შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეინარჩუნეთ სიმშვიდე, დაკავდით თქვენი საქმით და ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ძალიან მოკლედ, ექსპრეს გაშლა. ხვალ ნახოთ. ხვალ, შვენიერი, ღვთისმფარველობა, სამყაროს თანადგომა, ენერგია, ხნეობა, რაც არ უნდა იყოს. ეს იქნება უარყოფითი მოვლენა თუ
კარგი მოვლენა თუ რაც იქნება, ყველაფერს შეხვდებით ძალიან გაწონასწორებულად, ძალიან შეგნებულად. ეს ძალიან მომწონს. ზეგ მესამე დღე. მესამე დღე თქვენია ქალბატონებო. ნახეთ როგორი გამარჯვებული ხართ. ეს არის ძალიან ძლიერი არკანი ქალბატონებისთვის. მას აქვს ძლიერი ენერგეტიკული დაცვა პლანეტა მერკურისგან. თქვენ დაცული იქნებით ნეგატიური ძალებისაგან. ეს ზეგ. ზეგის ექსპრეს ინფორმაცია. კარგით. რაც შეეხება სქემას. ეხლა გავშალოთ სქემა. სქემის მიხედვით და მე მგონი ოშო ზენტარო არც დაგჭირდება დღეს. ვნახოთ. რა შეგახსენებთ, რომ ოშო ზენტარო არის განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული დატვირთვის ტარო. ეს საზღვრავს და გვაწვდის ინფორმაციას ჩვენს ენერგიებზე. როგორ ენერგიებს ფლობთ, როგორი ენერგეტიკული ველია ჩვენს ირგვლივ, როგორ ენერგეტიკულ ველში შეიძლება მოვხვდეთ ადამიანი, ვისთანაც გვაქვს ურთიერთობა, როგორია მისი კარმა, მისი ენერგეტიკული ველი, მისი ბიოველი და ასე შემდეგ. ძალიან შეიძლება თქვას ტაროლოგისთვის ძალიან კარგი ხელსაწყოა. ვიწყებ. პირველი შეკითხვა. რა სიტუაცია გიახლოვდება? მეორე. როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? მესამე. როგორ იმოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? მეოთხე. როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას და უშვათ თუ ნეგატივი ამოვა? ხომ გესმით? მე ხო არ ვიცი. როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას და ამ სიტუაციის განეიტრალება? მეხუთე. რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია აღნიშნულ სიტუაციას, ანუ ლაპარაკია ისევ ამ ნეგატიურ სიტუაციაზე. თუ ნეგატივი ამოვიდა ამის ქვეშ, ხო? როგორ უნდა დაუდგეთ ამ ნეგატიურ სიტუაციას? როგორ უნდა? არა, უკაცრავად, რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია აი ამ აღნიშნულ სიტუაციას? აი ამაზე ვამბობთ, ნეგატიურ სიტუაციაზე. მე-6-ე, ტაროს რჩევა. აი ეს. აბა ვნახოთ, რა სიტუაცია გიახლოვდებათ? დღეს ხვალ ზეგ. რა სიტუაცია გიახლოვდებათ? ო. სიფრთხილე. გამოიჩინოთ უზომო სიფრთხილე ჩემო კარგო. აღნიშნულ სიტუაციაში. და რომ გაძლევთ ინფორმაციას, ეს არის გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ იყოთ ფრთხილად. ხომ გესმით? და რაში მდგომარეობს ახლა ეს? როგორ ხედავს ახლა? როგორ ხედავთ ტარო აი ამ სიტუაციაში? როგორ ხედავთ ამ სიტუაციის მიმართ თქვენი მიდგომა? თქვენი მიდგომა დისტანციურად, სიფრთხილით. ძალიან კარგია. სიფრთხილით. თან იცით როგორი რაღაცაა, თითქმის მიღწეული გაქვთ თქვენ უკვე რაღაც გარკვეული წარმატებისთვის აი ამ სიტუაციაში, რაზედაც არის საუბარი. თქვენი პოზიტიური პოზიცია ჩანს უკვე წინასწარ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც სიფრთხილეს იჩენთ. ეს არის თქვენი გამაფრთხილებელი ინტუიცია. ყოველ ჩვენთაგანს ყავს ჩვენი მფარველი ანგელოზი. აი სწორედ აი ეს ინტუიცია არის ის მფარველი ანგელოზი, რომელიც ქვეცნობიერად გაფრთხილებს თქვენ, რომ იყოთ აღნიშნულ სიტუაციასთან ფრთხილად, დისტანციურად. მეორე, მესამე, როგორი მოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? თქვენს მომავალზე. თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ იმოქმედებს მაინც და მაინც კარგად, მაგრამ იმასაც ვერ შეძლებს, რომ დააფრკოლოს. არა, დაფრკოლებით კი დააფრკოლებს, შეაფერხებს, შეანელებს, როგორ არა, მაგრამ თქვენს მიზანს თქვენ მაინც მიაღწევთ. მაინც მიაღწევთ თქვენს მიზანს, თუმცა უფრო მეტი ძალისხმევა დაგჭირდებათ.
ეს არის მესამე და შეკითხვა იყო ასეთი: როგორი მოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? მეოთხე: როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? აბა ვნახოთ, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას. ძალიან მშვიდად, ძალიან მშვიდად, ჩემო კარგო, გაწონასწორებული, როგორც ვთქვით, როგორც აღნიშნე, უნდა გაწონასწორდეთ, მშვიდად არაღელდეთ. თქვენ გაქვთ მყარი ნიადაგი იმისათვის, რომ მყარად დაუდგეთ აი ამ მოსალოდნელ სიტუაციას, რომელიც არც ისე სახარბიელოა თქვენთვის, ხომ გესმით? არც ისე სახარბიელო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც დამანგრეველი. თქვენი დაწყებული, რაც არის უკვე და თქვენ ცნობიერად თქვენ ამას გრძნობთ უკვე, რომ გიახლოვდებათ. კიდევ გეუბნებით, პირველივე კარტი, რაც ამოვიდა, ეს იყო გამაფრთხილებელი თქვენი კარტი, რომ იყოთ აღნიშნულ სიტუაციასთან ფრთხილად. ეს არ არის შეშინება, ეს არ არის თითის დაქნევა, ეს არის გაფრთხილება. იმიტომ რომ ეს არ გაგიფუჭებთ მომავალს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთლად კარგიც არ არის. თქვენი მაგრა დადგომა საჭირო. ხომ გესმით? თქვენგან ითხოვს აღნიშნული სიტუაცია მაგრა დადგომას. რამდენადაც თქვენია ეს საქმე, გესმით? და აი ამ თქვენ საქმეს თქვენ თვითონ უნდა გაუფრთხილდეთ და დაიცვათ. შემდეგ მეხუთე: რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია აღნიშნულ სიტუაციას? აბა ნახოთ, რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია. ამ სიტუაციას ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენს პირად ცხოვრებაზე, თქვენს სიყვარულზე, თქვენს ინტიმურ პირად საკითხებზე. და ამის შესახებ უკვე გითხარით, როგორც უნდა იმოქმედოთ: მეტი აქტივობა, მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი, გაიღიმეთ უბრალოდ თქვენი ღიმილი, თქვენი პოზიტივი, დაუპირისპირეთ აი ამ ნეგატივს, ასე ვთქვათ, რომელიც არც ისე დიდია, მაგრამ არც ისე პატარა, რომ ვერ შეძლოს, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული დაბრკოლებების მოხდენა თქვენს მომავალ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ტაროს რჩევა როგორია. როგორია ტაროს რჩევა, ჩემო კარგო? ტაროს რჩევა არის ძალიან ლოგიკური აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. ტარო ითხოვს თქვენგან მეტ დაფიქრებას, შთაგონებას და წინდახედულობას. ეს არის აუცილებელი ფაქტორი, წინდახედულობას. შეგიძლიათ გააკეთოთ მედიტაცია, საკუთარ თავს ჩაუხმავდეთ, როგორი რაღაცა იცით, აი განმარტოვდით, მოდით განმარტოვდით, როგორც აი ბერები განმარტოვებულან ისტორიულად ხო ცნობილი, ასეთ უდაბნოში, სადღაც მთაზე, ხო, რომ რაღაცა ჭეშმარიტება აღმოაჩინონ, შეიცნონ საკუთარი თავი. თქვენ ცხოვრებაში არის ახლა ისეთი მომენტი, როცა საჭიროა, რო იტყვიან, განმარტოვება, გესმით? გაანალიზება ამ სიტუაციის. სიტუაცია არ არის საშიში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც სახარბიელო, მინდა გითხრათ. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, მშვიდობიანად გამოხვალთ. კი, მშვიდობიანად გამოხვალთ. აი ამის თქმის საფუძველს მაძლევს ეს კარტი. თქვენი ცისკრის ვარსკვლავი განათებულია, მაგრამ სანამ ამ ცისკრის ვარსკვლავს დაინახავდეთ, განათებულს, მანამდე ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, რომ გაიაროთ თქვენ ეს საფეხურები, გესმით? რაც მოგერით, რაც გელით უბრალოდ, რაც მოდის თქვენკენ და რაც ჩქარობს, ეს მალე დაინახავთ ამას ყველაფერს. ყველაფერი ძალიან კარგად იქნება, ყველაფერს გადალახავთ ძალიან მშვიდობიანად, ვინაიდან აი აქ ჩანს უკვე მიღწეული ჩანს, თქვენს მიერ მიღწეული, თქვენს მიერ დათესილი უკვე, გესმით? და დადგება დრო, რომ თქვენ მოიმკით ამ თქვენს მოსავალს ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად. მაგრამ რა სიფრთხილესაც გამოიჩენთ, ეს არის ძალიან ლოგიკური და ძალიან ჭკვიანური თქვენი მხრიდან და ძალიან გონივრული, და ასეც უნდა იყოს. მოდით ვნახოთ და არ დაგავიწყდეთ კიდევ აი ეს არკანი, რომელიც გამაფრთხილებელია და არ არის საშიში. ეს არის ჩვეულებრივი დემონი, რო იტყვიან, ნეგატიური ენერგიები, რომლებიც
ლაიტმოტივად გავდებენ აი ამ მოვლენებს, რაც მოხდება დღეს ხვალზე და დღეს ხვალზე აი ეს მოვლენები რაც მოხდება, ხო? ეს დაგანახებენ თქვენ, რაც შეიძლება მოხდეს მომავალში, როგორც გამაფრთხილებელი, როგორც შუქნიშანი, ასე ვთქვათ, ანთება წითელის. გესმით? წითელი როცა აინთება, იქ უნდა იყო ფრთხილად, იქ უნდა შეჩერდე, უნდა გათვალო. გესმით, რომ აი ამას გავაკეთებ, შეიძლება ეს მოხდეს. ამნაბიც რო გადავდგა, შეიძლება ეს მოხდეს. ამიტომ თქვენზე უკეთესად ვერ ტარო ვერ გეტყვით. ტარომ შეიძლება გაგაფრთხილოთ. ტარომ შეიძლება ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომ იყოთ ფრთხილად, მაგრამ თქვენზე უკეთესად ამას ვერავინ ვერ გააკეთებს რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ხომ გესმით? თქვენ ამას გრძნობთ უკვე იმ საშიშროებასაც, იმ პოზიტივსაც, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ სიტუაცია, ხომ გესმით? ვნახოთ ახლა, აბა როგორ გამოდიხართ, პერსპექტივა მაინტერესებს ახლა, აი ამ სიტუაციიდან თქვენი გამოსვლა როგორი იქნება, ვნახოთ როგორი იქნება თქვენი გამოსვლა ამ სიტუაციიდან. რა პროგნოზი აქვს ტაროს? ამას უკვე ვიღებ არკანს, რომელიც ცდება უკვე ამ სამ დღეს, ხომ გესმით? ესე იგი, აი ეს სამი დღე იქნება ერთგვარი მინიშნება და ინფორმაცია თქვენს მომავალზე, ახლო მომავალზე. ვნახოთ აბა, როგორ დააღწევთ თავს. დიდება უფალს. ყველაფერი ძალიან კარგად იქნება, ჩემო კარგო, ძალიან კარგად. არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გვერდით გამოჩნდეს მამაკაცი, რომელიც მხარში დაგიდგებათ, დაგეხმარებათ მიზნის მიღწევაში, როგორც ხედავთ, კარიერული წარმატება, სიმშვიდე, უძრავი ქონება, ოჯახი ჩანს, შეიძლება დაოჯახდეთ კიდევაც, დიდი პერსპექტივა ამისი და აი ეს სიფრთხილე გაყვებათ თქვენ. სიფრთხილე, რო იტყვიან, აი თავის ადგება არ გინდათ, ძალიანაც კარგი. სიფრთხილე ყოველთვის უნდა გაყვეს ადამიანს, იმიტომ რომ ამ დიდი წარმატების მერე და რო იტყვიან, აი თავის დაღწევის მერე, აი ამ სიტუაციიდან, რომელიც არც ისე ცუდია და არც ისე კარგი, ხომ გესმით? მე უკვე ამაზე გესაუბრეთ და ვინც ახლა შემომიერთდით, გადაახვით ვიდეო თავიდან და მოусმინეთ თავიდან ბოლომდე. გაფრთხილებები, წყალქვეშა დინებები, ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ. რაც შეეხება ამ კარტებს, მოდით აი ამას, ამ სიფრთხილეს მოვაშორებ, თუმცა ესეც საჭიროა, მაგრამ მე მინდა რომ დასკრინოთ აი ეს ორი არკანი. აქ ჩანს თქვენი ენერგია, დიდი ენერგია, მიზნის მიღწევა და დიდი წარმატება, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად. ეს არის ძალიან ძლიერი არკანი, 10-იანის მონეტების 10-იანი უფრო სწორად. და აი აქაც დიდი ენერგია ჩანს, მყარი ნიადაგი და ინტენსიური წინსვლა. როიტყვიან, აი იჩქარე ნელა, აი რაღაც ისეთი სიტუაცია, ძალიან გონივრული და ბრძნული მიდგომაა თქვენი. იჩქარე ნელა, თქვენ ამ ნელი სიჩქარით მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, აი ესეთი წარმატება, როგორიც განსაკუთრებით აი ამ არკანზე ჩანს. წარმატება როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად. დასკრინეთ ეს ორი არკანი, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. კარგით, აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს გაშლა, სამი დღის პროგნოზი. და ეს სამი დღის პროგნოზი არა მარტო სამი დღის პროგნოზია, არამედ უახლოესი პერიოდის პროგნოზიც თქვენ ცხოვრებაში. უახლოესი შეიძლება ითქვას, შეიძლება წლის ბოლომდეც. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. ოშოძენ ტარო აღარ დამჭირვებია, ისე კარგად დალაგდა ინფორმაცია. იმედია, რომ თქვენთან მიმართებაში რეზონირდა აი ეს მშვენიერი ინფორმაცია. იმიტომ გითხარით, რომ ვიდეოს ბოლომდე დარჩენილიყავით, ყველაზე არა, მაგრამ ვიღაცაზე აუცილებლად რეზონირდებოდა. შეიძლება ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა ინფორმაცია მაინც, რომელიც შეიძლება ძალიან გამოგადგეთ რაღაცა მომენტებში და შეიძლება გამოგადგეთ კიდევაც რეალურად.
ხო, აი ესეთი იყოს ეს საჯარო გაშლა. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ შეგეძლოთ ჩეთში მონაწილეობის მიღება და პირდაპირი ჩართვის დროს ჩეთიდან შეკითხვის დასმის საშუალება გქონდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383, ეს ვისაც გაგიჩნდებათ პერსონალურად ტაროს გაშლის სურვილი. ვიმეორებ ნომერს 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში გაიშლება ტაროს კარტი ონლაინ რეჟიმში, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. თქვენ იქნებით შეიარაღებული და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. ასეთანგვარად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ მოწონებაზე. ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატვა, რაც აუცილებელია და შედის ტაროს პრინციპებში. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით და გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. და მადლობა პირადად ჩემგან თქვენ, რომ მისმენთ და მიყურებთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.